explosion. Deuxième explosion au Stade de France. Deuxième explosion. Ah, courez, courez. Ah, barrez-vous, barrez-vous. Il y a des attentats, il y a des attentats. À 50 მეტი დაღუპული და 200-მდე დაშავებული, ასეთია საფრანგეთის დედაქალაქ პარიზში განხორციელებული ტერაქტების სერიის ამ დროისთვის ცნობილი შედეგები. 11 სექტემბრის შემდეგ ყველაზე მასშტაბური თავდასხმა პარიზის დედაქალაქის 6 სხვადასხვა ადგილზე ერთდროულად განხორციელდა. ტერორისტები თავს დაესხნენ რესტორნებს, საკონცერტო დარბაზებსა და სპორტულ მოედნებს. Პირველი ტერორისტული შეტევა საფრანგეთის ეროვნულ სტადიონზე Stade de France-ზე განხორციელდა, სადაც საფრანგეთისა და გერმანიის ეროვნულ ნაკრებებს შორის ამხანაგური მატჩი მიმდინარეობდა. შეხვედრა საფრანგეთის პრეზიდენტი ფრანსუა ოლანდი და გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრი ესწრებოდნენ. სტადიონიდან პრეზიდენტის ევაკუაცია განხორციელდა, რის შემდეგაც უსაფრთხოების მიზნით Stade de France-ის ყველა შესასვლელი გადაიკეტა. Stade Francis მახლობლად მომხდარ აფეთქებებს, რომელიც ორმა თვითმკვლელმა ტერორისტმა განახორციელა სამი მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა. Stadionze darchenilma maqurebelma tribunebidan moidanze gadainasvla. Fegurtelebi moidanze gamosasvel guirapshi sheiqvanis, saidanats isini ganvitarebul moulenebs tvalqurs adevnebden. Stadionis shida territoriaze darchenilma mokhalakheebma ki eronuli himni sheasrules. Ფრანგულმა ტელევიზია ITL-მა ჩაწერა მამაკაცი, რომელიც აფეთქებების დროს Stade de France-ის სტადიონთან იმყოფებოდა. მამაკაცმა სახელად სილვესტერმა განაცხადა, რომ ის მისმა ტელეფონმა და ტყავის ქურთუკმა გადაარჩინა. დიდი აფეთქების ხმა გავიგე, შოკირებული ვიყავი, ძალიან შემეშინდა. ნამსხროვები მომხვდა, თუმცა ქურთუკის ჯიბეში ტელეფონი მედოდა, ამან გადამარჩინა. ქვეყნის პრეზიდენტმა პირველი განცხადება Stade de France-ის დატოვების შემდეგ გააკეთა. მან ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა და საფრანგეთის ძალოვანი მინისტრების სხდომა მოიწვია. საფრანგეთი უნდა გაძლიერდეს, ტერორისტებს უნდათ რომ ჩვენ შეგვაშინონ. ჩვენ ყველანი უნდა გავერთიანდეთ. საფრანგეთი ძლიერია და ჩვენ ამას დავამტკიცებთ. როდესაც საფრანგეთის პრეზიდენტი ამ მიმართვას აკეთებდა, ცნობილი გახდა, რომ ტერორისტებმა იერიში საკონცერტო დარბაზ ბატაკლანზე მიიტანეს. შეერაღებულმა პირებმა რო კონცერტზე მისული დაახლოებით 100 ადამიანი მოკლეს და მძევლები აიყვანეს. საფრანგეთის ანტიტერორისტულმა ძალებმა შენობაზე იერიში მალევე განახორციელეს. ბოევიკები მოკლეს და გადარჩენილი მძევლები გაათავისუფლეს. პოლიციამ ინფორმაცია გაავრცელა, რომ საკონცერტო დარბაზის აღებისას 4 ტერორისტის ლიკვიდაცია მოახდინა, რომელთაგან 2-ს ჯიჰადის კამარი ეკეთა. ბატაკლანზე განხორციელებულ შტურმს 100-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. პარიზში განხორციელებულ ტერაქტებზე პასუხისმგებლობა დაჯგუფება ისლამურმა სახელმწიფომა იღო. ამ დროისათვის საფრანგეთის საზღვრები ჩაკეტილია. საფრანგეთის მთავრობა მოქალაქეებს ურჩევს ქუჩებში გამოსვლისგან თავი შეიკავონ.